გამარჯობა. მე და ჯონი დეპი ძალიან გვგავართ ერთმანეთს. განსაკუთრებით სურათებში. განსაკუთრებით კი რენტგენის სურათებში. Უბრალოდ აი აქ ცოტა უხეში ამობურცულობა აქვს იმას. Თორე მე მაქვს კლასიკური ყბასახის არე, ნებისმიერი დაგიდასტურებთ. დაახლოებით ესეთ რაღაცაზე ფიქრობდი რამდენიმე დღის წინ, როცა მომიწია ექიმთან მისვლა. Თბილისში არასდროს არ ყოფილა ექიმთან და არც ვიცი საავადმყოფოები კარგად. მარტო ვიცი რესპუბლიკური საავადმყოფო. თქვენც ხო იცით რომელია? გარეთ რო შადრევანია და შიგნით წყალი რო არ მოდის. ეგაი რესპუბლიკური და მე გამიშვა სხვაგან დაზღვევა. იცით, კაი საავადმყოფო იყო პრინციპში. გარედანო ეტყობოდა რომ უშუალო სიტუაცია იყო შიგნით. იმიტომ გარეთ იდგნენ ექიმი და ავადმყოფი და ერთად ეწეოდნენ სიგარეტს. ექიმს ისეთი კმაყოფილი სახე ჰქონდა და ავადმყოფს ისეთი მოწყენილი, რომ აშკარად ავადმყოფის სიგარეტი იყო. შევედი შიგნით და აღმოჩნდა, რომ ეს ავადმყოფო იყოფა ორ ნაწილად. ერთი არის კერძო და გარემონტებული და კარგი და კეთილშობილი. მეორე არის სახელმწიფო და შესაბამისად ღვთისპირიდან გადავარდნილი. ყველაზე მაგარი არის ამ ორი ადგილის შეერთების ადგილი, იმიტომ რომ აქ ერთმანეთს უერთდება ლინოლეუმი და მარმარილო. ერთჯერადი ბახილები და მეორადი ტანსაცმელი ევროპიდან. პაკო რაბანის სუნამოს სუნი და დეზოქლორო ფარმულიცინი. ეს ალბათ ასე არ ქვია, მაგრამ ხო ხვდებით რანაირ სუნია დაახლოებით. რა თქმა უნდა, ამ ნაწილმა მიბიძგა, რომ შევსულიყავი კერძოსკენ. იმიტომ დავინახე, რომ ვიღაც ჩუსტებიანი კაცი ეჩხუბებოდა თმა შეუღებავ ექთან, ექთანს. და ვიღაც ბერეტიანის საშუალო ასაკის კარნი თან აშველებდა ამოს და თან ცდილობდა, რომ ლიმონი მიეყიდა. უფრო მაგარი რაღაც ახდებოდა ამათ უკან ექიმი ეუბნებოდა ავადმყოფს, რომ თქვენ რომელი წამალიც გჭირდებათ, გერმანული ღირს 300 ლარი, ინდური ღირს 25 ლარი, ჩემი დამზადებული ღირს 8 ლარი. ინდური არ ვარგა. შევედი კერძოში, მიხვდით ალბათ. შევედა რიგია იქ. ჯერს ხედან ისეთი კლასიკური თბილისური ცოლქმარი. ხო იცით როგორია კლასიკური თბილისური ცოლქმარი? ცოლს რომ კერდი აქვს გადიდებული და ქმარს ღვიძლი. მარა მე რო დავაკვირდი, არ აღმოჩნდნენ ცოლქმარი. ცოლი რომ მეგონა, ის აღმოჩნდა რუსი თუ უკრაინელი ქალი და ქმარი რომ მეგონა, ის ცდილობდა გამოლაპარაკებოდა. ოღონდ როგორი ცუდი რუსულით, იცით? ესეთ ცუდი რუსული მარტო შეიძლება გაიგონოთ ჰოლივუდის ფილმებში, რომ რუსის როლს ამერიკელი ასრულებს. ხო ის როგორ ლაპარაკო? ანდრეი, я тебя убивать. ამათ მერე იჯდა ერთი გაბრაზებული კაცი. მე რო გავიგე რატო იყო გაბრაზებული, მართალიც ყოფილა პრინციპში, იმიტომ რომ დამომხდარა ეხლა. საერთოდ შეგიმჩნევიათ ალბათ, რომ ექიმი როცა გვაძლევს რეცეპტს, ჩვენ ვერ გებულობთ შიგნით რა წერია ისეთი კალიგრაფიითა, მაგრამ ნებისმიერ აფთიაქში ფარმაცევტი არჩევს ეგრევე და მოგცემს იმ წამალს. ამ კაცის შემთხვევაში ფარმაცევტმაც ვერ წაიკითხა რა ეწერა. და მე ექიმს რომ მიუტანა უკან, ვერც ექიმმა ვერ წაიკითხა. მაგ გამწარებული იყო. ამ კაცის უკან ეკიდა შემთხვევით გადაყლაპული ნივთების დაფა. ხო გინახავთ? მე მინახავს ქუთაის საბჭოთა კავშირის დროს, მაგრამ მაშინ ეკიდა მარტო ღილები და 15 კაპიკიანები. ხო და ამ დაფაზე კიდე კაცობრიობამ ბოლო 20 წელიწადში რა პროცესიც განიცადა, აი ყველაფერი ჩანდა. მობილურის მიკროჩიპი ეკიდა. კინდერ სიურპრიზის სათამაშოს დეტალები ეკიდა. MacBook-ის Shift-ის ეს ეკიდა.
Halbi angariș factura. Având des angariș factura, șem tu evit gada clapul zargau. Andros, cu ce eu atunci ar mămi ce dar igi, ma le da, da uite sigur mi se uli xueleba, ar ma xueleb da, mara e că tira cât sunt, ma pix da uite, da an sudira me copil dar gicșeut, rot să arga xueleb, dar da xueleb, ansa cu trebuie test tu gzed nebat, xut me tu gzed dit xans. Cațra, scoate șori și amisos, upro xma urmașia, tu xad vidre șevet sode. Și am ieșit, da, mi-a haiat, kim a dat, i-a dat, mi-a unit, a dat, i-a rugit, haos, mai în sischli sa e tu au ihot. Mi-a dat, ne sischli sa e tu, da, he da, a dat, i-a dat, i-a dat, i-a haiat, nemți, ca ghi, ketepta, i-a dat, da, uza haiat, ectans. Ectan, ma, candy crash, i-a ceca, am uida. Tragze ragaț nemsi damarcio da, e uneva am situații, stii scuze și eu perebe ragaț. Televizor și rascona eri cianharta, rascona eri cianharta. Cam o vedi ucani se huele bit. Cam o vedi da, ăla zic ai șex neba, am cuernat roța sau tot opul în gamodiha. Tundat scargi sau tot opul ihos. Cam o dihada, oia pe lama zige ce neba. Ai zahli ro bunkeri din parc, smua trebuie. Ramoh tamer, buneba sunt caus. Viva ceau sa toalianic ați ro țale pe hit hezea mi cu de bulda i purtheba. Isu e Damian. Marșut chestu horle biro, magal hello neba ze sau broben. Eti e uneba, dar mi-e să roi hrice, bijo conda sau it mokțhe. Am o vedi da, ceau de ki, tazgoevis, anazgaurevis, rikși, da, mesame trei, uite, gavar. Trebuie să am o uhuie, trigma, tau și suplebis moe dan. Da, sota, gaual metki, da, mă văd că da, și am o ghiaret, da, e ha, da, brunde, vida, ceau de gebi ucantore, i se ucantugamișo, smomice, su arketilidan dațve. Idi mazel.